60 წლის ქირურგი ორთოპედი უჩივის, რომ შვილი შვილებთან თამაშის დროს მუდმივად აქვს საბრუხვევა. აუსკულტაციით ცისტოლური შვილი გამოვლინდა. როგორია თქვენი დიაგნოზი და რა უნდა მოიმოქმედოთ? როგორც ხედავთ, ამ ადამიანის გულის რითმი სინუსურია. ვინაიდან ყოველი პარკუჭოვანი კომპლექსის წინ რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული ერთმანეთის გავსი პეკბილები მეორე განხრაში. და აქ პეკბილები და კივარეს კომპლექსები გულის ტერციკლის გამალობაში თანაბრად მონაცვლეობს. მუდმივი პეკი ინტერვალის ფონზე. რეგულარულია RR და SS ინტერვალები. ოღონდ აქ ამ ინტერვალების ხანგრძლივობა შეესაბამება 31 პატარა კვადრატს. ანუ გულისცემა გაიშვიათებულია და შეადგენს 48 წუთში. გულის ერთული ღერძი არის ნორმალური, ვინაიდან არის დომინანტური ერკბილები პირველ, მეორე განხრებში. ნორმალურია კივარეს კომპლექსების როგორც ფორმა, ასევე ხანგრძლივობა. თუმცა ჩვენი ყურადღება მიიპყრო მაღალმა ერკბილებმა და ღრმა ესკბილებმა გულმკერდის განხრებში. აშკარაა, რომ აქ არის მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფია. მოდით გავარჩიოთ. როგორც გახსოვთ, V5, V6 განხრებში არსებული ერკბილების ამპლიტუდა ჩამორჩება V4 განხრებში არსებული ერკბილის ამპლიტუდას. თუმცა ზომიერი ჰიპერტროფიის დროს V6 განხრებში არსებული ერკბილის სიმაღლე უტოლდება ან აღემატება V4 განხრებში არსებული ერკბილის სიმაღლეს. კარგად გამოხატული ჰიპერტროფიის დროს კი V5 განხრაში არსებული ერკბილის აღემატება V4 განხრაში არსებულ ძირითად კბილს. მოცემულ ელექტროკარდიოგრამაზე V5 და V6 განხრებში არსებული ერკბილები აჯარდებს V4 განხრაში არსებულ ერკბილს. ამასთანავე, რაც უფრო გამოხატულია გულმკერდის მარცხენა განხრებში ერკბილების სიმაღლე, მით უფრო გამოხატულია გულმკერდის მარჯვენა განხრებში ესკბილების სიღრმე. და მართლაც, აქ ხედავთ, რომ V2 განხრაში ესკბილის სიღრმე უტოლდება 5 დიდ კვადრატს, ანუ 25 მმ. თანაც, გულმკერდის მარჯვენა განხრებიდან მარცხენა განხრებისკენ ესკბილი თანდათანობით მცირდება. თუმცა აქ შეამჩნიეთ, რომ V5 და V6 განხრებში, განსხვავებით V4 განხრისგან, ესკბილი მკვეთრად გაქრა. და QRS კომპლექსს აქვს QR ფორმა. როგორც გახსოვთ, მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიის რაოდენობრივი კრიტერიუმები გულმკერდის განხრებში გამოიყურება ასე. V5 ან V6 განხრებში ერკბილების სიმაღლე უნდა უტოლდებოდეს ან აღემატებოდეს 25 მმ. მოცემულ შემთხვევაში V5 განხრაში არსებული ერკბილის სიმაღლე შეადგენს 6 დიდ კვადრატს, ანუ ტოლია 30 მმ. აქ კიდევ შეგვიძლია გამოვიყენოთ მეორე რაოდენობრივი კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც V5 ან V6 განხრაში არსებულ ერკბილს დამატებული V1 განხრაში არსებული ესკბილის სიღრმე უნდა უტოლდებოდეს ან აღემატებოდეს 25 მმ, მაშინ როცა ადამიანი გადაცილებული არის 40 წელს, ან უნდა იყოს მეტი ან ტოლი 45 მმ-ზე, მაშინ როცა ადამიანი არის ახალგაზრდა. ჩვენ შემთხვევას ორივე კრიტერიუმი მკაფიოდ მიესადაგება. გარდა მოცემულისა, ანალოგიური რაოდენობრივი კრიტერიუმები არსებობს სტანდარტული და კიდურებიდან მიღებული გაზიარებული განხრებისთვისაც, რომელთა მიხედვითაც პირველ განხრაში არსებული ერკბილის სიმაღლე უნდა უტოლდებოდეს ან აღემატებოდეს 15 მმ. ავერ განხრაში ანალოგიური ერკბილი უნდა უტოლდებოდეს ან აღემატებოდეს 11 მმ. ან პირველ განხრაში არსებული ერკბილის სიმაღლეს დამატებული მესამე განხრაში არსებული ესკბილის სიღრმე უნდა უტოლდებოდეს ან აღემატებოდეს 25 მმ. თუმცა ხედავთ, რომ მესამე განხრაში ესკბილი არ დარეგისტრირდა და პირველ განხრაში ერკბილის სიმაღლე უტოლდება 12 მმ. ანუ ეს კრიტერიუმი ჩვენ შემთხვევაში არ გამართლა. ელექტროკარდიოგრამაზე ასევე ჩანს მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიისთვის დამახასიათებელი ტეკბილების ინვერსია ლატერალურ განხრებში, პირველ განხრაში, AVL-ში და გულმკერდის V5, V6 განხრებში. გარდა ინვერსისა, ეს ტეკბილები შეიძლება ყოფილიყო ორფაზიანი. V6 განხრაში ასევე ჩანს SS სეგმენტის დეპრესიაც. როდესაც მარცხენა პარკუჭი მხოლოდ ჰიპერტროფიას განიცდის, მაშინ V5, V6 განხრებში, გარდა მაღალი ერკბილისა, არ გვხვდება არც ტეკბილების ინვერსია და არც SS სეგმენტის ზდომა იზოხაზ ქვემოთ. მაშინ, როცა ჰიპერტროფიასთან ერთად პარკუჭის გადატვირთვაც აღმოხატული, უკვე ჩდება V5, V6 განხრებში ტეკბილების ინვერსია
და ეს სეგმენტის დეპრესია. გამოხატულ გადატვირთვის დროს ეს ცვლილებები გულმკერდის სხვა განხრებში ცვლინდება. ხოლო მაშინ, როცა საქმე უკვე მიდის პარკუჩის სისხლმომარაგების დარღვევასთან, ეს ცვლილებები უფრო მეტ განხრას და უფრო მკაფიო გამოვლენას განიცდის. ესე იგი, ერთოკარდიოგრამას დავინახეთ მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიის კლასიკური სურათი. რაც შეეხება თავბრუხევას ფიზიკური დატვირთვის დროს, აუსკულტაციით გამოვლენილ სისტოლურ შვილს და ჰიპერტროფიის ერთოკარდიოგრაფიულ ნიშნებს, ეს სამი მთლიანობაში გვაფიქრებს გამოხატულ აორტულ სტენოზზე. შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს ექოკარდიოგრაფია და გამოკვლევის გზით ამ პაციენტს დაუდგინდა, რომ აორტული ტრანსარფლოვანი გრადიენტი ჰქონდა ვერცისხლის სვეტის 140 მმ დოლი, რაც რა თქმა უნდა მეტყველებს ძლიერ სტენოზზე. მას დაჭირდა გადაუდებელი ოპერაცია აორტული სარკმლის შეცვლის მიზნით. კარდიოლოგებმა მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიისათვის დამახასიათებელი ნიშნები ორ ჯგუფად დაყეს. ეს არის A ჯგუფი, რომელიც მოიცავს 8 პუნქტს, და B ჯგუფი, რომელიც მოიცავს 13 პუნქტს. იმისათვის, რომ მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიის დიაგნოზი დაისვას, საკმარისია 2 ან მეტი პუნქტის თანხვედრა A ჯგუფის ნიშნებიდან, ან 3 ან მეტი პუნქტის თანხვედრა B ჯგუფის ნიშნებიდან. შეიძლება მათი კომბინაციაც. 1 პუნქტი B ჯგუფიდან, 1 პუნქტი A ჯგუფიდან. დასკვნისაკეთ შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიისათვის დამახასიათებელი ცვლილებები.